პედაგოგმა შორენ ახაჯიძემ სადამრიგებლო კლასი პირველად გააცილა. დღევანდელი დღე მისთვის უჩვეულო იყო. 8 წლიანი ურთიერთობის შემდეგ ის მოსწავლეებს პირველად დაემშვიდობა. კურსდამთავრებულებთან განშორება დღეს ყველა მე-12 კლასის დამრიგებელს გაუჭირდა. ეს არის ჩემი პირველი სადამრიგებლო კლასი, სკოლის მოღვაწეობიდან გამომდინარე. ძალიან მიყვარან, იმიტომ რომ მეც მათთან ერთად ვარ გაზრდილი და ყველას აბსოლუტურად, არა მარტო ჩემ მოსწავლეებს. ულოცავ ამ ლამაზ დღესასწაულს. გული მწყდება რაღაც, რომ 8 წელიწადი თითქმის ერთად მოვდივართ და უკვე ვემშვიდობები მათ, მაგრამ უსურვებთ ყველაფერს საუკეთესოს. გული მწყდება იმიტომ რომ მიდიან ბავშვები დაფრთიანებულები, როგორი ცხოვრება შეხვდება და უსურვებ რომ ნამდვილად ბედნიერი ცხოვრება უღრუბლო ცა ჰქონოდეთ. განწყობა არის მხიარული, მაგრამ მას თანსდეს წყვეტა, მე გული მწყდება ეს ბავშვები რომ მიდიან, მიყვარან როგორც საკუთარი შვილები. ბედნიერებას უსურვებ. სკოლის კურსდამთავრებულებს დღეს ამაღლებული განწყობა ჰქონდათ და სიხარულს ვერ მალავდნენ. უამრავ მილოცვასთან და ბედნიერ ღიმილთან ერთად იყო ცრემლებიც. განწყობა არის შესანიშნავი. დავის კარგ ხასიათზე ვართ, გვიხარია რომ სკოლას ვამთავრებ. გული არ მწყდება რომ სკოლას ვამთავრებ, ძალიან მიხარია. ენით აუღწენელია ამ განწყობის გადმოცემა, მართალი გითხრას კიდევ არ მჯერას და გული მწყდება რომ მოვა დღე და მოსწავლის სტატუსის ვეღარ შემოვაღებ სკოლის კარიბჭე. განწყობა არის ძალიან მაგარი, გვიხარია და რაღა გული არ უწყდება, სიმართლე მინდა ვთქვა, მაგრამ ალბათ ცოტა ხანში ხო მომენატრებდა რაღაც, მაგრამ ეხლა ნამდვილად არ მენატრება. მიხარია რა თქმა უნდა, ახლა რო აქ ვარ, ყველას ვილოცავ, წარმატებებს უსურვებ ამის შემდეგ ყველაფერში. სკოლის დამთავრება მე-12 კლასელებმა ღონისძიებებით აღნიშნეს. თეატრალიზებული წარმოდგენები მთელი კვირის განმავლობაში იმართებოდა. ამ დღის აღსანიშნავად პირველი საჯარო სკოლის მე-12 ბ კლასის მოსწავლეებმა ფლეშმობი ქალაქის ცენტრში, რუსთაველის მოედანზე გამართეს. მე-12 კლასელებთან ერთად დღეს სწავლის პროცესი დაასრულეს პირველ კლასელებმაც, თუმცა მათგან განსხვავებით მე-12 კლასელებს წინ საატესტატო გამოცდები ელით. საატესტატო გამოცდები იწყება 21 მაისიდან 29 მაისის ჩათვლით. განრიგი უკვე გამზადებულია, ყველა სკოლას გამოკრული აქვს ეს საატესტატო განრიგები თავისი დროის და რიცხვის მითითებით და ყველა ბავშვი შეუძლია ნახოს გამოცდების განრიგი მშობელს და მოკლედ ყველაფერი უნდა ჩატარდეს თავისი წესის და რიგის შესაბამისად. რა თქმა უნდა, ამ გამოცდებს მონიტორინგს გაუწევს განათლების სამინისტრო, ჩვენი საშუალებითაც და სამინისტროდანაც იქნება მოვლენილი, რომ ყველაფერი ჩატარდეს ძალიან კარგად. საატესტატო გამოცდების შემდეგ სტუდენტობის მსურველებისათვის ერთიანი ეროვნული გამოცდები ივნისის ბოლოდან დაიწყება.